გამარჯობა, თქვენ უყურებთ ქრონიკას 11-ზე, მე ქეთი ლაცაბიძე ვარ. Საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი მსოფლიო ბანკის ანგარიშს გაგაცნობთ რამდენიმე წუთში. Colectivul în acest moment rabis am observat pasul xismge blobi să cîțchi copilii politpati îmbris mîmartua cronicaș. Tatmîndis parc își adă rustavelis dama cavșirabeli istoriul își sabagiroix neba pirda pe reterși urtab dronis zebas. Nu uitați să dați like, să lăsați un comentariu și să distribuiți acest material video pe alte rețele sociale.
შეიძლება ნიჯერი ბაქოზე დაასრულოს და ქიან გადახურვა ყველაფერი. Ezot sunt clienat, botestui. Ezot. Negeți istoriul meu. Acat sunt zime sunt domare o bocondă. Am clienat, factura, gana hleba, da ispiruie, pirul de sahera. Și voi scola pe rișe, naciune buli. Spantane bi avot vinet, gana tebe bi, sane pe turi ga mod. Sala mazi. Mame, gana tebe bi, rozalian, la mazi, regan se potre. Aia mă duc la sipo. Sahli, საცხოვრებელი სახლი, უსაფრთხოებიდან გამომდინარე, მშენებლობიდან გამომდინარე, მოგვიხდა განსახლება 12 ოჯახი გავიყვანე. გამოვისყიდეთ და მისთვის რომ ყველანაირად უსაფრთხოების ზომები დაცული და გათვალისწინებული ყოფილიყო. ეს ზომა წესრიგ და პარკინგი მოეწყო, მოსახლეობაც მაყოფილია, რომ დამატებით საპარკინგო ადგილების ჭირს აქ. და ეს თვითონ გონდოლების რაოდენობა რამდენი? 21 გონდოლა არის. ეს ტექნოლოგიურ ნაწილს რაც შეეხება, ეს გააკეთა ტოპელმაიერმა, ცნობილი კომპანია, რომელიც საქართველოში ბევრი პროექტია განხორციელებული. ჯამში არის 21 გონდოლა. თვითონ გონდოლაში 8 კაცი, 8 კაცი არის გათვლილი ერთი გონდოლა. სიგრძე ამ საბაგიროსი არის დაახლოებით 1 კილომეტრი და აი დაახლოებით 4 წუთი ჭირდება მთაწმინდიდან რუსთაველიდან მთაწმინდამდე ასვლას, რაც ნუ ძალიან დამატებითი მიზიდულობის ცენტრი იქნება არამარტო ტურისტებისთვის. ვაკაციანია ხო? ვაკაციები გადაყვანა შესაძლებელია. ვაკაცი არის გათვლილი და საათში შეუძლია 1200 მგზავრის გადაყვანა. იმ ხოლმე წარმადობა აქვს, რომ ნამდვილად იქნება. ჯერ გახსნილი არ ქონდა და აი ბევრი ტურისტი ადგილობრივი მოდიოდა, როდის იქნება სულ ესე მეებით კითხვებით მოდიოდნენ და ჩვენს გვიხარია რომ მართლაც აი უკვე დღეიდან შესაძლებელი იქნება. დღეიდან უკვე დაიწყებს ხო მგზავრების? აა კი ბატონო, შესაძლებელია რომ დღეიდან გაიწყოს. აა მთაწმინდის პარკი გაუკეთებს ოპერირებას და აა შესაბამისად მანქანით ამსროლთა სურვილი ნამდვილად მოიკლებს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ 4 წუთში ხარ რუსთაველი და მთაწმინდაზე. ეს ზედა სადგური ეხა სადაც შევალთ, კლიანად ახალი არის, ფაქტიურად ახალი პროექტი გაკეთდა, ნოლიდან აშენდა და ერთი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, ისტორიული შენობა ნაგებობა და მეორე მიმღები უკვე მთაწმინდაზე საერთ თანამედროვე ახალი პროექტი იქნა განხორციელებული, ახლა დავათვალიერებთ და ნახავთ აღნიშნოსაც. ეს ანძის რეაბილიტაციაც გვინდა კლიანად. მან ერთი ძალიან მაგარი პროექტი გვაქვს, ეგეც ძალიან უსაგული ჰქონდა. ახალი მიზიდულობის ცენტრი რო შევქმნათ თავისი რესტორნებით, კაფეებით, გადმოსახედებით. ქონია რომ ძალიან ეფექტური იქნება და მნიშვნელოვანი და თვითონ ანძაც გასაახლებელია და სარეაბილიტაციაა. მაგასაც აუცილებლად დავაკეთებთ. უსაფრთხოების ნორმებიდან გამომდინარე ბუნებრივია ქარი იქნება, ჩაქაქოხილი და ესეთ რაღაცები ეგ ნორმებით არის დადგენილი და ამას დაიცავენ ტრენინგები ჩატარდა. როგორც კი და როგორ არის 14 უნდა იყოს ქარი სიჩქარე? საოპერაციო ნორმები არის 15 მეტრ წამი ქარის შემთხვევაში, უბრალოდ ნელდება და მერე ჩერდება 17-ზე ჩერდება უკვე. შესაბამისად და ჩაქაქოხილის დროს მაგალითად ჩვენ რიგეს საბაგირო რო გვაქვს, იქაც დაახლოებით იგივე ნორმებია და იქაც უსაფრთხოებიდან გამომდინარე ვაჩერებთ ხოლმე პირველ რიგში ამ შემთხვევაში არის გზავართა უსაფრთხოება. ეს საყდენები რამდენი საყდენი და 5 საყდენი ავაკეთეთ ჩვენ. აბსოლუტურად თანამედროვე, ისე დოპელმაიერის ან ტექნოლოგიურ ნაწილს რაც შეეხება, ეს არის აბსოლუტურად. ფსოფლეში ერთ-ერთი უძლიერესი კომპანიაა და ტუვის დასკვნა გვაქვს. 2021 წელს დავიწყეთ, ხო? აღნიშნული და 20-დან დავიწყეთ, დიახ, 20-დან დავიწყეთ. აი, გასახლება პარალელურად მიმდინარეობდა. რამაც გარკვეული დრო წაიღო და ოჯახებთან მოლაპარაკება, ყველა მინდოდა რომ მაყოფილი და
Pardon, că aici drăză aici, mori alor tacti, uri că mă dă bine, gansa chleba asta, dacă și revide, robot și cam evacuat, am o la pare că e bis și de gat, tot dacă am putut să chleba, să acum o trai bine, vreau să. Matu și rata. Ai salut, Salmebit, calbatonebo da batonebo, surpaso, stumrebo, pirulic și minda madluba githrat, oelas trei sacșe crebistuis, mobzane bistuis, gilotsaut, oelas, istoriului proiecti dasruldam, chuens, ulamazes, teda calax, taubrunda misim șueneba, rustavelis, camzirisadam, tatsmindis parkis, tamaka și rebeli, sabagiro. Samos de epsitlis, datsrebutlis, datsrebuli, istoria, Reidan, ახალ სიცოცხლეს იძენს. Ჩვენი პრიორიტეტი ყოველთვის იყო და არის შევინარჩუნოთ დედაქალაქის ყველა ღირსშესანიშნავი ადგილი და მივანიჭოთ მას ახალი სიცოცხლე. Მე იმედი მაქვს რომ ეს საბაგირო გზა გახდება უამრავი ადამიანის ბედნიერი წუთების მოგონებების თავგადასავლების ადგილი. Რაც შეეხება უშუალოდ ჩატარებულ სამუშაოს საბაგირო გზის Reabilitația oriatas ozdaert cels davitschet. Ეს არის წრიული ერთბაგირიანი კონდოლური საბაგირო გზა, რომელიც წარმოადგენს რთულ საინჟინრო ნაგებობას, აქ შედის ქვედა და ზედა სადგურები და სადგურებს შორის არსებული ხუთი საყრდენი ანძა. Რა თქმა უნდა, ცალკე აღნიშნვის ღირსია რუსთაველზე მდებარე ქვედა სადგურის უნიკალური ინტერიერი, რომელიც სრულად განახლდა. Ასევე უნდა გითხრათ, რომ პირველადი პროექტი, რომელიც არსებობდა, ითვალისწინებდა ქვედა ისტორიული შენობა ნაგებობის გარეშე პროექტის განხორციელებას, რომელიც სათავეს იგებდა რესპუბლიკის იდევდა რესპუბლიკის მოედნიდან. Რა თქმა უნდა, შემდეგ მოგვიწია ჩვენ პროექტის გადაკეთება იმისთვის, რომ ეს ისტორიული შენობა ნაგებობა, რომელიც უფუნქციოდ რჩებოდა, პროექტი გადაგვეკეთებინა და დღეს ხედავთ როგორი სილამაზეა და როგორი მაგარი გამოვიდა აღნიშნული სამუშაოების ჩატარების შემდეგ. Მინდა ასევე გითხრათ, რომ აშენდა ზედა სადგური, ფაქტურად ახალი, მოეწყო ხუთი საყრდენი ნაგებობა, მგზავრებს 21 ცალი რვაკაციანი გონდოლა მოემსახურება და მანძილს დაფარავს 4 წუთის განმავლობაში. Საბაგირო გზა ერთი მიმართულებით საათში 1200 მგზავრის გადაყვანას უზრუნველყოფს, Reabilitirebuli საბაგირო გზა სამართავად მთაწმინდის პარკის ადმინისტრაციას გადაეცა და მინდა მათ წარმატებები უსურვო. Ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო აღნიშნული პროექტის განხორციელებაში, განსაკუთრებით თბილისის სატრანსპორტო კომპანიას, სამშენებლო კომპანია DAX, საერთაშორისო კომპანია Doppelmayr-ს და ყველა იმ ადამიანს, თითოეულ ადამიანს, ვინც მუშაობდა ამ ნიშნულოვანი და ისტორიული პროექტის განხორციელებაში. Კიდევ ერთხელ ულოცავ თბილისელებს ამ ისტორიის დაბრუნებას და მინდა წარმატებები უსურვო ჩვენს ულამაზეს დედაქალაქს, მინდა მშვიდობა უსურვო ჩვენს უმშვენიერეს სამშობლოს, ჩვენს ულამაზეს თბილისს და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი წარმატება. Ახლა მინდა
სიტყვავთ ხოვო ადამიანს, რომელიც ყოველთვის გვერდში გვიდგას, არის ძალიან დიდი გულშემატკივარი ჩვენი დედაქალაქის და ის პროექტები, რომელიც ხორციელდება თბილისში, სხვადასხვა მიმართულებით, ეს იქნება პარკები, ეს იქნება ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, ეს იქნება ახალი ავტობუსების შემოყვანა, ყოველთვის მხარს უჭერდა გვერდში ედგა თბილისს და დარწმუნებული ვარ, მომავალშიც ასე გაგრძელდება ჩვენ ბევრი საინტერესო იდეების განხორციელებას ვაპირებთ თბილისთან დაკავშირებით და მინდა ვთხოვო საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბატონ ირაკლი კობახიძეს. Მოგესალმებით, მინდა ყველას მოგელოცოთ ისტორიული საბაგირო სარდგენა, მარაჩოლებრივი პროექტის დასრულება, პროექტის განხორციელება, რომელიც მოემსახურება, რა თქმა უნდა, თითოეულ თბილისელს, ჩვენი ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ჩვენი უცხოელი სტუმრებისთვის. Ასეთი ტიპის პროექტები ყველა თვალსაზრისით, ასეთი პროექტები ხელს უწყობს, რა თქმა უნდა, ქალაქისთვის მეტი შეასრულებების შექმნას, ქალაქის კიდევ უფრო მეტად განვითარებას. Და ცალკე აღნიშნის ღირსია ის, რომ ეს პროექტი, ისევე როგორც მერის მიერ განხორციელებული ყველა სხვა პროექტი, არის გამორჩეული გემოვნებით შესრულებული და ძალიან მაღალი ხარისხით შესრულებული. ამისათვის, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული მადლობა ეკუთვნის ქალაქის მერს, დედაქალაქის მერს, კახა კალაძეს და მას მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო და ასევე მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელიც ჩართული იყო ამ არაჩვეულებრივი პროექტის განხორციელებაში. მადლობა მერის თითოეულ თანამშრომელს, მერის ხელმძღვანელობას, მადლობა კომპანიებს, რომლებიც იყვნენ ჩართული ამ პროექტის განხორციელებაში. რა თქმა უნდა, მომავალშიც გაგრძელდება ასეთი პროექტების განხორციელება მთავრობის მხრიდან. Am მხარდაჭერა ასეთ პროექტები ჭირდება გადაერთხული თქვი, რა თქმა უნდა, ქალაქის განვითარებას. ჩვენ ყველა ვამაყობთ ჩვენი არაჩვეულებრივი ქალაქი, ჩვენი დედაქალაქი, შესაბამისად ამ ქალაქზე ზრუნვა არის თითოეული ჩვენგანის ვალი და პასუხისმგებლობა და ამ პასუხისმგებლობით ვიმოქმედებთ, რა თქმა უნდა, მომავალში. კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველა სამ არაჩვეულებრივ საბაგირო სარდგენას. Მადლობა, ბატონო პრემიერო. Ახლა მინდა ვთხოვო სატრანსპორტო კომპანიის ხელმძღვანელს, ბატონ ლაზა შარკოვს, რამოდენიმე სიტყვით მოგესალმოთ. Ამ ადამიანის ძალიან დიდი დამსახურება არის ის, რომ პროექტი განხორციელდა, საკმაოდ შრომატევადი სამუშაო ჩატარდა და ამ ყველაფრისთვის მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო და წარმატებები უსურვო. მოგესალმებით ყველას, მოგესალმებით მოწვეულ სტუმრებს, მოგესალმებით იმ კომპანიების არომადგენლებს, რომელმაც მიიღო მონაწილეობა ამ მართლაც ღირსშესანიშნავი ობიექტის მშენებლობაში მონაწილეობა და დიდი მადლობა მინდა მოუხადო მერიას, მათი მხარდაჭერის გარეშე ეს პროექტი ნამდვილად ვერ განხორციელდებოდა, იმიტომ რომ ამ მასშტაბის პროექტის მშენებლობა ქალაქის ცენტრში წარმოუდგენელი არის მხარდაჭერის გარეშე. ჩვენ ბევრი სიძნელე გადავლახეთ ამ პროექტის განხორციელებისას. დიდი მადლობა მოუხადო, მინდა მოუხადო ჩვენი კომპანიის არომადგენლებს, კომპანია DAX, კომპანია Doppelmayr-ს, საპროექტო კომპანიას, ქალაქ პროექტს და იმედი მაქვს, რომ ეს ობიექტი იქნება კიდევ ერთი მიზიდულობის ცენტრი არამარტო ტურისტებისთვის, არამედ ჩვენი ქალაქის მოსახლეობისთვის. დიდი მადლობა ყველას. მადლობა ზაზა. მეგობრებო, როგორც ჩემს გამოსვლაში აღნიშნე, აღნიშნული საბაგირო გადაეცა მთაწმინდის პარკს. მინდა წარმატებები უსურვო მათ და ახლა მინდა ვთხოვო მთაწმინდის პარკის დირექტორს, ბატონ გელად იღმელაშვილს. ყველას მოგესალმებით. აი დადგა ეს დღე, ვღელავ, ცოტა ვღელავ, მაგრამ სიამოვნების შეგრძნებით. ბატონო კახი, თქვენ გახსოვთ ხო, აი აქ მეორე წელზე რო ეს კაფსულა რო კალაპოჩი რო ჩავდეთ და იმ დღიდან ყოველ დღე ბატონი კახი, ვიცემერი ანდრია ბასილაია, სატრანსპორტო კომპანიის ხელმძღვანელი ბატონი ზაზა შარკოვი, დაგის დირექტორი მიხელ ჟვანია და რა თქმა უნდა ჩემი გუნდიც, ყველა ვიყავით ჩართული, რათა ეს მშვენიერი საბაგირო კომპლექსი მიგვეღო დღეს. მე გარწმუნებთ, რა თქმა უნდა ნიკა გრძელიძე, ნიკა მაპატიერო, მაგრამ განსაკუთრებულად ნიკა მინდა აღვნიშნო მისი მაღალი ჩართულობა,
Nikastan ertat chven moviare teli Europa da davrtsundit, ro dges es tehnologia am industriashi ari qvelaze tsamqvani, es ari mozinave რაც ჩვენ გაგვაჩნია დღეს საქართველოში და ეს ძალიან კარგი არის. ბატონმა კახი მიმდენი ტექნიკური მონაცემები მოგაწოდათ, მაგრამ ერთი მაინც მე დავალება მივეცი გუშინ ისეთი რაღაცა მონახეთ, რომ მარტო ისა ჩვენ ვიცოდეთ, რომ ვიცოდეთ. ქვედა სადგური და ზედა სადგური 300 მეტრითაა თითქმის განსხვავება. ეს სამი სტადიონი წარმოგიდგენიათ რა სიმაღლეზე ვართ ჩვენ. Sus ხაურაში ამოდიხართ ამ დალაგებულ დასუფთავებულ ლანდშაფტურ პარკში ასეთი ხედებით დღეს შეიძლება კილომეტრაჟით იგივე არის დაცილება მაგრამ დროში განსხვავება აღარ არის 3 წუთში 4 წუთში ადამიანი თბილისელი სტუმარი სიამოვნებით თბილისის პეიზაჟებით თაცმინდის პეიზაჟით დატკბება და ამოვა აქ აუცილებლად კარხასიეძე იქნება და რო ჩავა შეუძლია ფუნიკულიორითაც ისარგებლოს აი ესეთი ფუფუნება აქვს დღეს თაცმინდის პარკს კიდე ერთი რამ მინდა გითხრა ეს არ არის უბრალოდ ერთი დანამატი ის რომელიც ნუ კარგი არის რომ გვაქვს ჩვენ ხშირად ვაწყობთ ძალიან მასშტაბურ ღონისძიებებს და გვექნებოდა პრობლემები იმიტომ რომ ფუნიკულიორის შესაძლებლობები შეზღუდულია სერპანტინით რა თქმა უნდა კომფორტაბელური ავტობუსებით სტუმრები მოდიოდნენ მაგრამ ზაფხულში ეს ყველაფერი ძნელდება იმიტომ რომ ძალიან გადახერგილი არის ეს გზა და აქ აი ეს როგორც არტერია სხეულისთვის აი გული და არტერია ისე იქნება ჩვენი სტუმრებისთვის და ბევრი არ ამოდიოდა ისეთ პარკში ამ დროს როცა ღონისძიება იყო იმიტომ რომ მაინც ვერ ავალთო მანქანას ვერსად ვერ გავაჩერებო და აგერ მეტრო აქ არის რუსთაველის მეტრო ანუ იქ სადაც თბილისის ყველა კუთხიდან კომფორტაბელური ავტობუსები თუ სხვა ტრანსპორტით შეუძლიათ რომ მოვიდნენ მე დარწმუნებული ვარ რომ თაცმინის პარკის ისტორიაში დღეს ახალი ისტორია დაიწერება დღეიდან ყველას დიდი მადლობა მადლობა ბატონო გელა მე მინდა ასევე ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო პატარკაცშვილების ოჯახს. იმიტომ რომ დღეს მთაწმინდის პარკი ასეთი მოვლილი, ასეთი მოწესრიგებული რომ არის, ამ ოჯახის ძალიან დიდი დამსახურებაა და მადლობა ამ ყველაფრისთვის. ჩემო მეგობრებო, მე ძალიან გახარებული ვარ დღეს, უბედნიერესი ადამიანი ვარ, რომ ასეთი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა და მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ, მიულოცო სრულიად თბილისს. საქართველოს დარწმუნებული ვარ ეს ადგილი იქნება ახალი მიზიდულობის ცენტრი. უამრავი ადამიანი ისარგებლებს, როგორც ჩვენი მოქალაქეები, ასევე ჩამოსული სტუმრები, ტურისტული მიმართულებით ჩვენ გვაქვს ყოველწლიურად ზრდა, მატება და ასეთი პროექტების განხორციელება მნიშვნელოვანია ჩვენი დედაქალაქისთვის. მინდა წარმატებები გისურვოთ, გამარჯვებები. თავი არის ქვეყანაში ჩვენ შევინარჩუნოთ მშვიდობა, სიმშვიდე ქალაქსაც განმავითარებთ, ავაშენებთ, დავამშვენებთ და მნიშვნელოვან პროექტებსაც განვახორციელებთ მომდევნო წლების განმავლობაში. გილოცავთ და წარმატებებს გისურვებთ. გაიხსნა ისტორიული საბაგირო ღონისძიებას ჩვენ პირდაპირ ეთერში ვადევნებდით თვალს. ქართული ოცნების რუსთავის ორგანიზაციის ხელმძღვანელი რუსთავის მერი ნინო ლაცაბიძე ბრიფინგს მართავს, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგესალმებით, გვინდა გამოვეხმაუროთ ოპოზიციის პარტიული ტელევიზიების მხრიდან მორიგი ბინძური კამპანიის აგორების მცდელობას რუსთავში. ტელეკომპანია მთავარი ამჯერად რუსთავის დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებით მანიპულირებას შეეცადა. დღეს განცხადებას ვაკეთებ როგორც ქართული ოცნების რუსთავის საქალაქო ორგანიზაციის ხელმძღვანელი და როგორც რუსთავის მერი. ოპოზიციის პარტიული ტელევიზიის ეთერში გუშინ გასული მორიგის სიცრუით პირველ რიგში შეურაცხყოფა მიაყენეს რუსთავის მერის მთელ გუნდს. პარალელურად სიყალბე, რომელიც გუშინ მთავარის ეთერში ვიხილეთ, არის რუსთავში წინასაარჩევნო სიტუაციის დაძაბვის მცდელობა. რუსთავის მერიაში დასაქმებული ადამიანები, ვართ ერთი გუნდი და ყოველდღიურად ვემსახურებით ჩვენს ქალაქს და ჩვენს ქვეყანას. და შესაბამისად არავის არ მივცემთ უფლებას, რომ შეურაცხყოფა მიაყენონ ჩვენს თანამშრომლებს.
Telecompania am tavaris eterși. Gushin gasuli siujeti araperia tu are contextii de namogrili, frazebit realubis sruli damahinjeba. Imistis rom opozițiuri telecompanis morigma sitsruem, șetstomași arșei oanos, ceni calakista, ceni cuepnes, musahleoba, canuar daptrom, aibi rustau service centrși, șromiti helșeculebit, tasakmebul, tanem șromleptan, helșeculebis canahleba, teba etapa privat, congretul helșeculebis, vadis amoțului și sabamisat. Ristuisat, tasakmebulebs, ucel cargoului documentebis, armotgena, matșoris, validuri, iradobis, moțmobebis, ta ucel helmoțeris, ca eteba, canahlebul, helșeculebazem. Am rutinul procedurii araperii arabs n-am dulat să ertu să arcevno procesepta. Telecompania am tavaris eterși gasul siujetși, Rustav Service Centris, Tanem Shromeli, Kalbatonis, Mier, Chamotlili, Adamiane Bidan, Arcerti, Araris, Tarts Opila, Tasak Mebuli, Rustav Service Centrși. Kalbatoni, Asuhovda, jurnalistii Smhridan, Dasmul, Sulsva Shinarsis, Kitwas, Rishem Degats, Partiuma Televizia, Contextidan Amujra. Amoțrili, prazebit, da, mahinja, realoba. Interviu s-a dus, ramadeni meger gađrili, adri, falsificații, snateli, da, destureba, da, acvem, tavara, smoucodeb, mosahleobas, acvenos, ucvetic, adri. Kide vertha, guinda, ganuac, hadot, romagniș, nuligan, martebak, etebam, holodam, holodimiznit, rom helișe ușalot, opoziții, partiulit, televiziebis, morigm, stelobas, da, ucelon, sitsue. Ide vertical, da, beji tebit, guinda gavi meorator. Am rustavis meriași, da, sakmebuli adamianebi. Hovel drevem, sahurebit, ciuns kalaks, da, veravis miucem tuplebas, rom cili, da, samon, sakutari ambiciebis, da, sakma opileblat, manipulireba muachtinon, șeuratskon, da, raimes, hua, sahisiani, miarenon, ciuns tanam stromlebs. Radicaluri opoziții, da, gupebebis, mhridan, sidzulze, da, puznebuma, politicam, ertheluque, miguana, zalian, dit, tragediamde. Roca opozițiuri, da, gupebebis, kmedebam, Pat aluri ședegi taasrula adamiani sițoțhle. Aravi nariciz. Raziani miagena telecompania mtavaris gushindelma sițruem, ჩვენი დასუფთავების სამსახურში დასაქმებულ ასაკოვანი ქალბატონების ჯანმრთელობას. Საუბარია უაღრესად კეთილშობილ ადამიანებზე, რომლებიც 10 წლეულებია ემსახურებიან ჩვენს ქალაქს, ჩვენს ქვეყანას და საზოგადოებისგან და მოსახლეობისგან холод მადლობას იმსახურებენ. ასევე ვერ მივცემთ პარტიულ ტელევიზიებს იმის უფლებას, რომ რუსთავში წინასაარჩევნოდ სიტუაცია ხელოვნურად დაძაბონ და ხელი შეუშალონ საარჩევნო პროცესების დემოკრატიულ შვიდ გარემოში წარმართვას. რუსთავი დღეს განვითარების სრულიად ახალ გზაზეა. ჩვენი გუნდის თითოეული წევრი ძალას და ენერგიას არ ზოგავს იმისთვის, რომ რუსთაველებმა კიდევ უფრო უკეთეს ქალაქში ვიცხოვროთ. Ქალაქი დღეს ვგავართ ერთად და ერთად ვაკეთებთ ჩვენი ქალაქის და ჩვენი ქვეყნის საქმეს. Გვაქვს მშვიდი, იმ სიბინძურისგან აბსოლუტურად გამიჯნული გარემო, რისი თავზე მოხოვის მცდელობაც ჰქონდა ტელეკომპანიამ მთავარს გუშინდელი სიცრუით და ამის საშუალებას ჩვენ რუსთაველები არ მივცემთ. Მიუმართა უწყებათა შორის კომისიას და ყველა საერთაშორისო აკრედიტირებულ სადამკვირვებლო მისიებს. Მთავარი არქისგან გამოითხოვონ უცხვეთიკ ადრი, რაც დაადასტურებს და რაც მისცემს მათ შესაძლებლობას, უფრო დეტალურად შეისწავლონ ის ფალსიფიკაცია, რასაც ჰქონდა გუშინ ადგილი. Და ასევე პარტიული ტელევიზიების მხრიდან ამომრჩეველზე ზეწოლის და სიცრუის გავრცელების მორიგი ფაქტები აისახოს შესაბამის დასკვნებში. Მადლობა, გიხდით ყურადღების. Pirdapir eterši vusmedit Nino Latsabidzes. Msoplio Bankma Evropisa da Centraluri Aziis regionis ekonomikuri mimohilua ca gamu akueqna carmodgenilia regionis da masši shemavali kueqnebis ekonomikuri zrdis prognozebi. Angarishi aghnishnulia sakartveloshi 2024 cels ekonomikuri zrda 7.5% miaghtsavs, rats mnishvnelovnad aghemateba potentsiur dones da gampirobebuli ikneba shinameurneobebis kerdzo samokhvareblo da sakhmtsipo kharchebit, aseve investițiebit. Msoplio Bankis țina prognozi 2024 cels sakartveloshi ekonomikuri zrda 5.2% doneze iqo gansazghruli.
Cartulii samokhalako sazugadoebis didma natsilma pasuxismgebliani da saghi midgoma gamoamjghavna gamchuralobis sakitxis mimart. Amis shesakheb parlamentis tavumjdomare socialur kselshi tsers Shalva Papuashvilis tkmit. Am droistvis utsxoetidan dafinansebulma 156-ma organizatsiam daasrula yustitsiis saministros gamchuralobis reestrshi daregistrirebis procedura. Es raodenoba ki ukve aghemateba im 136 arasamtavrobo organizatsias, romlebits utsxauri gavlenis gamchuralobis kanons aprot Როგორც მოსალოდნელი იყო და ახლა დანამდვილებით დავრწმუნდით, ქართული სამოქალაქო საზოგადოების დიდმა ნაწილმა პასუხისგებლიანი და საღი მიდგომა გამოამჟღავნა გამჭვირვალობის საკითხის მიმართ. Ამ დროისათვის უცხოეთიდან დაფინანსებულმა 156-მა ორგანიზაციამ დაასრულა იუსტიციის სამინისტროს გამჭვირვალობის რეესტრში დარეგისტრირების პროცედურა. Ეს რაოდენობა უკვე აღემატება იმ 136 არასამთავრობო ორგანიზაციას, რომლებიც უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონს აპროტესტებენ. Მეტიც კიდევ 300 ორგანიზაციის სარეგისტრაციო განაცხადი ამჟამად განხილვა. Luis procesia. Ეს ყველაფერი მოხდა რამდენიმე პოლიტიკური არასამთავრობოსა და მათი დონორების მუქარის მიუხედავად, რომ ქართული სამოქალაქო საზოგადოება შეეწინააღმდეგებოდა მეტ გამჭვირვალობასა და ანგარიშვალდებულებას. Ცხადი გახდა ისიც, რომ 2023 წლის მარტში და 2024 წლის მაისში ქუჩებში ძალადობრივი პროტესტით გამოსული ჯგუფები სამოქალაქო საზოგადოებას კი არ წარმოადგენდნენ, არამედ რადიკალური პოლიტიკური პარტიების. Მათი პოლიტიზირებული არასამთავრობოებისა და პარტიული ტელევიზიების მიერ იყვნენ მობილიზებულნი. Ნამდვილმა სამოქალაქო საზოგადოებამ თავისი სიტყვა თქვა. Საქართველოში რეგისტრირებული 30000-ზე მეტი არაკომერციული ორგანიზაციიდან 25000-მდე ორგანიზაცია უკვე წლებია უმოქმედოა. Აქტიური ორგანიზაციებიდან, როგორც ჩანს, უცხოურ დაფინანსებას 600-მდე ორგანიზაცია იღებს და მხოლოდ 136 მათგანისთვის აღმოჩნდა მიუღებელი გამჭვირვალობა. Ამგვარად, უცხოეთიდან დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციების 75%-ზე მეტისთვის გამჭვირვალობის კანონი პრობლემას არ წარმოადგენს. Და ჰოი საოცრებავ, სამყაროს დაპირებული დასასრულის მიუხედავად, ზეკვლავ დახნათის საქართველოს ულამაზეს სოფლებსა და ქალაქებს. Colectivul ნაცმოძრაობის ამომრჩეველების პასუხისმგებლობაზე საუბრობს გიორგი გვიჩიანი, ყოფილი პოლიტპატიმარი რეჟიმის მომხრეებს მოუწოდებს კარგად დაფიქრდნენ და გაიაზრონ თუ ვის გვერდით დგანან. Დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე გვიჩიანმა საკუთარი ისტორიაც გაიხსენა. 2006 წელს ჩემს დაპატიმრებამდე მუშაობდი თბილისის გენერალურ დირექტორად. 2006 წელს მოხდა სანდრო გერგლიანის მკვლელობა. ხელისუფლებამ გადაწყვიტა სანახელოდ გაეხსნა სანდრო გერგლიანის მკვლელობა, ხოლო ჩემს სრულები დაეპატრებინა და ეს გადაეფარა რაღაცა სხვა დიდი მოვლენით. 6 მარტს სანდრო გერგლიანის მკვლელობა გახსნათ გამოაცხადეს, ხოლო ჩემს სრულები დააპატიმრეს. 6 მარტს ღამე პატიმარს ციხეში ჩემს წინააღმდეგ მიაცემინეს ჩვენება და დამაბრალეს თითქოს სხვა მკვლელობა, 4 წლის წინამდე მკვლელობა მე შეუკვეთე. 6 მარტს იმავე ღამით ამერიკა თბილისის მერმა გიგი უკულოვამ და მთხოვა, რომ მეორე დილას 11 საათზე ჩემს კაბინეტში მიმიყო მისი წარმომადგენლები, ანუ კაბინეტში უნდა ყოფილიყავი. Და მეორე დღეს 11 საათზე მოხდა ჩემი დაპატიმრება ფაქტიურად პირდაპირ ეთერში და საზოგადოების მთელი ყურადღება სანდრო გერგლიანის კლუბის არასწორი გახსნიდან გადაიტანეს ჩემს დაპატიმრებაზე. Და სამუდამო პატიმრობის მოსჭრის შემდეგ დაახლოებით 3 კვირაში კვლავ შემომითვალეს. ხვარ ვიფიქრებდი საპროცესო გარიგებაზე, რომელიც ჯერ კიდევ შეიძლება სააპელაციო სამართლომდე. Მე ვარი უთხარი და მომიწია 11 წელი ციხეში გატარება. Ხელისუფლების შეცვლის შემდეგ პროკურატურა თვითონ შევიდა შუამდგომლობით გადახედა ჩემს საქმეს, ჩემი და ნიკა ჩემიას საქმეს. შუამდგომლობით შევიდა სასამართლოში, რომ უდანაშაულო ადამიანები ყავს ციხეში და ასე სასამართლოს ძალით მოხდა შემდეგ ჩვენი გამართლება. მამურჩევებს წოდეს მინდა მიმართო, რომ ჩვენ 12 წელია მშვიდობა გვაქვს. უცხოეთიდან მართული ხელისუფლება თუ მოვიდა სათავეში და კარგად ხედავთ, რომ ეს 4 პარტია უცხოეთიდან იმართება ფაქტიურად. გარდაუვალია რუსეთთან ურთიერთობის დაძაბვა, რასაც აუცილებლად მოყვება საომარი მოქმედებები და გარდაუვალია უახლოეს 1 წელიწადში ჩვენი ომში ჩაბმა. საზოგადოება ქართული მიმართვას ავრცელებს, განცხადება სოციალურ ქსელში გამოქვეყნდა.
საზოგადოება ქართულის მიმართვა. ვიმედოვნებთ, რომ ბალტიისპირელი ხალხები ჩვენ სიმართლეს დაინახავენ და ხელში უწყობენ მათი პოლიტიკური ელიტების საქართველოსადმი მიდგომებში მეტი პასუხისმგებლობის გაჩენას. Გუშინ ბრიუსელში ლიეტუვის პრეზიდენტმა გიტანას ნაუსედამ განაცხადა, რომ ქართველი ხალხი ირჩევს მიმართულებას, თუ ისინი დარჩებიან და შეინარჩუნებენ იმავე სტატუს-კვოს, რომელიც ახლაა. არ მგონია საქართველოს ჰქონდეს წარმატების შანსები ევროინტეგრაციის გზაზე. Თუ ასე არ მოხდა და თუ ევროპული ძალები მიაღწევენ გამარჯვებას, ჩვენ უნდა ველოდოთ განსხვავებულ გზას და ამას მივესალმებით. საქართველოსში და საქმეებში ასეთი არამეგობრული ჩარევა გამონაკლისი რომ იყოს, არც მივაქცევდით ყურადღებას, მაგრამ როგორც წესი, ბოლო ორი წელია ბალტიის ქვეყნების მართველი პოლიტიკური ელიტები ანალოგიური ტონით ელაპარაკებიან საქართველოს. Არადა ჩვენი და ბალტიისპირეთის ხალხების თანამშრომლობასა და მეგობრობას მრავალწლიანი ისტორია აქვს. ქართველ ხალხს არასოდეს დაავიწყდება ბალტიისპირელების თანადგომა 1999 წლის 9 აპრილის ტრაგედიისას. ასევე ლიეტუველებს ახსოვთ ქართული ხალხის სრული სოლიდარობა 1991 წლის ვილნიუსის სისხლიანი იანვრის მოვლენებისას. ბალტიისპირეთის ქვეყნები წლების განმავლობაში საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესის ერთ-ერთი მთავარი მხარდამჭერები იყვნენ, რისთვისაც მადლიერები ვართ, მაგრამ დღეს რეალობა რადიკალურადაა შეცვლილი. ბალტიისპირეთის ქვეყნების ხელისუფლებების ქმედებები და განცხადებები ქართული საზოგადოების დიდ ნაწილში გაკვირვებას და იმედგაცრუებას იწვევს. საქართველოს ლიეტუვას, ლატვიასა თუ ესტონეთს საფრთხე ერთი მხრიდან ემუქრებათ. მიუხედავად ამისა, დღეს ძველი მეგობრობის, მოკავშირეებისა და პარტნიორობისგან ფაქტობრივად აღარაფერი დარჩა. თქვენი ქვეყნის მთავრობები ამ დაპირისპირების მიზეზების შესახებ საკუთარ ვერსიას გვთავაზობენ და გვეუბნებიან, თითქოს საქართველომ გადაუხვია ევროპულ კურსს და რუსეთისკენ გადაიხარა. Am განცხადებით ჩვენ გვიდა ბალტიისპირეთის მოქალაქეებმა და საზოგადოებებმა გაიგონ სიმართლე და ის თუ რა მიგვაჩნია ამ დაპირისპირების მთავარ მიზეზად და რა მოგვიტანა ეს სამწუხარო რეალობა. სიმართლის თქმა უცირებელია ჩვენს ხალხებს შორის სამომავლო ჯანსაღი ურთიერთობისთვის. ბალტიისპირეთის პოლიტიკური ელიტის ნეგატიური ტრანსფორმაცია 2022 წლის 24 თებერვლიდან დაიწყო, როცა რუსეთი უკრაინაში შეიჭრა. ამ დღიდან თბილისზე უპრეცედენტო ზეწოლა ხორციელდება, რათა ქვეყანამ რუსეთს მეორე ფრონტი გაუხსნას და სანქციები დაუწესოს. სამწუხაროა, რომ ამაში ერთ-ერთ მთავარ როლს ასრულებენ ბალტიისპირეთის მთავრობები. ზეწოლის წნეხი არ შენერებულა ერთი დღითაც კი. მიუხედავად იმისა, თვითონ ბალტიისპირეთში ძალიან კარგად იციან, რომ ამ პირობების შესრულებას საქართველოს სახელმწიფოსთვის დამანგრეველი ეფექტი ექნება. ყველაზე გასაკვირი მთელ ამ ამბავში ის არის, რომ ჩვენი დამუნათების პარალელურად თავად ბალტიისპირეთის ხელისუფლებებმა უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ რუსეთთან ვაჭრობა გააცხოველეს. მხოლოდ რამდენიმე მაგალითს მოვიყვანთ. ევროკავშირის სტატისტიკის სამსახურის 2023 წლის მონაცემებით ევროკავშირის ქვეყნებიდან რუსეთთან სავაჭრო ვის კუთხით პირველ სამეულში ლიეტუვა, ლატვია და ესტონეთი არიან. ესტონეთმა ომის დაწყების შემდეგ რუსეთთან მედიკამენტებით ვაჭრობა 600 ჯერ გაზარდა. ესტონეთი რუსეთს აწვდის სისხლის გადასხმის აპარატებსაც, რომელსაც კრემლი სავარაუდოდ ფრონტზეც იყენებს. ლატვია და ლიეტუვა რუსეთისთვის ვისკის მთავარი მიმწოდებლები გახდნენ. იმავე ესტონეთში დღემდე ახსოვთ 2023 წლის პოლიტიკური სკანდალი, როდესაც აღმოჩნდა, რომ პრემიერ-მინისტრ კაი კალასის მეუღლე ფლობდა კომპანიას, რომელიც რუსეთში ტვირთების გადაზიდვას ახორციელებდა. ამ ფონზე ბალტიისპირეთის მთავრობები საქართველოს მუდმივად ადანაშაულებენ საგარეო კურსის ცვლილებაში, რუსეთის მიმართ ლოიალურობაში და არადემოკრატიულ ნაბიჯებში. ზეწოლა განსაკუთრებით გაიზარდა საქართველოში უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღების შემდეგ, როდესაც ბალტიის მთავრობების მხრიდან ქვეყნის შიდა საქმეებში უხეში ჩარევა ლამის ყოველდღიურ პრაქტიკად იქცა. ისევ რამდენიმე მაგალითს მოვიყვანთ. მას შემდეგ, რაც საპარლამენტო უმრავლესობამ ზემოხსენებულ კანონზე პრეზიდენტის ვეტო დაძლია, საქართველოს ელჩი ლიეტუვაში ამ ქვეყნის საგარეო საქმეთა სამინისტროში დაიბარეს და საპასუხო კონტრზომებით დაემუქრნენ. ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრი გაბრიელიუს ლანცბერგის იაცხადებდა, რომ საქართველოს შესაძლოა კანდიდატის სტატუსი შეჩერებოდა. ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრი საქართველოს ხელისუფლებას კანონის გაწვევისკენ მოუწოდებდა და თავს უფლებას აძლევდა ელაპარაკა ქართული ხალხის სახელით. ველით საქართველოსგან, რომ მიიღოს ის გადაწყვეტილება, რაც მის ხალხს სურს. ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი მარკუს ცახნაკი ამტკიცებდა, რომ საქართველო აბსოლუტურად არასწორი გზით მიდის და საქართველოსთვის ევროკავშირის მიერ ფინანსური დახმარების შეჩერების ერთ-ერთი ინიციატორი გახლდათ. საქართველოს შიდა საქმეებში ჩარევის ყველაზე ნათელი მაგალითი მაინც იყო ესტონეთისა და ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრების დასწრება რუსთაველის გამზირზე მიმდინარე ანტისამთავრობო აქციაზე და იქ სიტყვით გამოსვლა. დემოკრატიულ ქვეყნებში მსგავსი ნაბიჯი განიხილება როგორც პირდაპირი დემარში და ასეთი ქმედებების ავტორი პერსონა ნონ გრატა ცხადდება ხოლმე.
Guesmis, rom Baltijspiretis mtavrobebshi didia globaluri omis partiis gavlenebi da Kavkasiashi meore frontis lobirebisadmi mati mkhardavjera am logikashi jdeba, magram mati mkhridan davadebis shesrulebashi zedmeti tavgamodeba sva kerzo interesebzets miutiteps. Amitom miumartavt Baltijspiretis sazogadoebebs, sakutar tavs dausvan kitva. Homardga sam zezoli sugan survili, rom sakartolo chaitrion rusetstan omshi, rata droshi gadaavadon Kremlis shesazlo teoriuli tavdasma Baltijspiretse, da meure rom sabolo chaiketos Kavkasia rogorc Aziasa da Evropa shoris alternativuli satransporto derepani. Qvela sakhmtsipo sakutar interesebs itsavs, Baltijspiretis mtavrobebits pirvel rikshis sakutar kveqnebze pikroben da ara sakartoloze, es bunebrivia. Am kontekstshi vkhedavt, rom globaluri omis partiis davadebis shesrulebastan ertat Baltijspiretebis polon Netis Germania este Europa's rigi cu care ne bismim tauro pe biscerzo interesia gătindes axali conflictis care a zgadat evs rusetan mati cu care ne bispirda pe rigi confruntatii risks. Amaze gushin ghiadi la paraga taudat susagi trepsi eurocomisris candidatma Andrius Kubiliusma roza agnista rom Vladimir Putin im zadik neba NATO sada eurocapșietan da pe rispire bistuis ecuservatelizaci. Drua satana dot movem zadot. Rusetan garda uva lomze sa obrubda Germaniis tavdatsvis ministri Boris Pistoriusits. Tslis dasatsqveshi. Chveni ekspertebi elodebian rom es shesazloa 5-8 chveni ekspertebi elodebian rom es shesazloa 5-8 tslis shemdeg moxtes aghnishna man. Eurocratiis interesia drois mogeba da Rusetis chartva konfliktebshi Evropis sazgvrebidan shors. Amisvis sakartvelo idealuri kandidaturaa da amitom sqirdebat ak martuli khelisupleba, jer kidev Evrokomisar Borrells da Evrobiurokratiis sva maghalchinosnebs. Ეს ყველაფერი ზედაპირზე ჩანს როგორადაც არ უნდა შეფუთოს ევროპის თუ ბალტიის პოლიტიკურმა ელიტამ საკუთარი დაფარული მიზნები და დემოკრატიულ უკუსლაში ამხილოს საქართველოს ხელისუფლება. სხვა რომ არაფერი მეგობარი ქვეყნის საქეზება ომში ჩართვისკენ, რომელშიც მას გადარჩენის შანსი არ აქვს არის ამორალური. მით უფრო პირობებში, როდესაც ლიეტუვას, ესტონეთს, ლატვიას ნატოს უსაფრთხოების ქოლგა იცავს, საქართველო კი მარტოა რუსეთის, თურქეთის, ირანის, ჩინეთის და სხვა სახელმწიფოების გეოპოლიტიკური ინტერესების ცენტრში. Ეს ნიშნავს, რომ საქართველოს ომში ჩართვის მსურველები მზად არიან გაწირონ ქართული სახელმწიფოებრიობა განადგურებისთვის და ქართული ხალხი უზარმაზარი მსხვერპლისთვის. Შეიძლება ჩახედულები არ ხართ, ამიტომ გვინდა იცოდეთ, საქართველო პატარა ქვეყანაა 3-მილიონიანი მოსახლეობით, რომელმაც ბოლო 30 წელიწადში 3 თავდაცვითი ომი აწარმოა რუსეთთან და დღეს ოკუპირებულია ჩვენი ტერიტორიების 20%. დევნილია 400,000-მდე მოქალაქე. საოკუპაციო ჯარებით განან დედაქალაქიდან 35 კილომეტრში და ქვეყნის აღმოსავლეთ-დასავლეთის დამაკავშირებელი სასიცოცხლო ტრასიდან 300 მეტრში. Არ გვესაზღვრება ევროკავშირის არც ერთი ქვეყანა და არავინ დაგვეხმარება სურვილიც რომ არსებობდეს. Და მთავარი, ომი, რომელიც მხოლოდ 3 დღე შეიძლება გაგრძელდეს, დასრულდება ქვეყნის სრული ოკუპაციით. Გარწმუნებთ, თუ ასე მოხდა გეოპოლიტიკური რეალობიდან გამომდინარე, საფრთხეები ბალტიისპირეთისთვის და ევროპისთვის ათასგზის გაიზრდება. Მიგვაჩნია, რომ რაოდენ მწარეც არ უნდა იყოს სიმართლე, ის უნდა ითქვას, რადგან სიცრუეზე და ფარისევლობაზე დაფუძნებული ურთიერთობები განწირულია. Ვიმედოვნებთ, რომ ბალტიისპირელი ხალხები ჩვენს სიმართლეს დაინახავენ და ხელშეუწყობენ მათი პოლიტიკური ელიტების საქართველოსადმი მიდგომებში მეტი პასუხისმგებლობის გაჩენას. Ჩვენ პატარა ქვეყნები ვართ და რომ გადავრჩეთ მსოფლიო გადანაწილებისთვის მიმდინარე გლობალურ სასტიკომში, გმართებს სოლიდარობა, მეგობრობა და ერთად მოქმედება. Ტყიბულის მუნიციპალიტეტის სოფელ ორპირში იუსტიციის სახლი აშენდება. Მოსახლეობა სახელმწიფო და კერძო სექტორის 500-მდე სერვის კომფორტულ და თანამედროვე გარემოში მიიღებს. სოფელს ამ დრომდე მობილური იუსტიციის სახლი ემსახურება. ფილიალისთვის გამოყოფილი ტერიტორია იუსტიციის მინისტრის მოადგილემ და იმერეთის რეგიონში სახელმწიფო რწმუნებულის მოადგილემ ადგილობრივ მცხოვრებლებთან ერთად დაათვალიერეს. 2025 წლის ბოლომდე, როგორც სოფელ ორპირის, ასევე მიმდებარე სოფლების მოსახლეობას ექნება საშუალება მაღალი ხარისხით მიიღოს იუსტიციის სახლის ყველა სერვისი. მოგეხსენებათ, მიმდინარეობს ერთდროულად იმერეთის რეგიონში 4 იუსტიციის სახლის მშენებლობა, აქედან თერჯოლის და შროშის იუსტიციის სახლები გაიხსნება უახლოვეს დღეებში. დღეს მდგომარეობით იმერეთის რეგიონში 24 იუსტიციის სახლია, შეემატება ტყიბულს კიდევ ერთი იუსტიციის სახლი, რომელიც 500-მდე სერვის მიაწოდებს ორპირის მოსახლეობას. იუსტიციის სახლის მშენებლობა დაიწყება ორპირის ცენტრში, წარმოდგენილია კონკრეტული ბანერი, სადაც ვიზუალი არის ასახული იუსტიციის ახალი თანამედროვე იუსტიციის სახლის ესკიზის სახით.
Georgian Water and Power ma 2024 წლის საინვესტიციო გეგმის ერთ-ერთი პროექტი დაიწყო გლდანის რაიონში. Ტაძრისა და მონასტრის ქუჩებზე პროექტის ფარგლებში სრულად განახლდება წყალმომარაგების მაგისტრალური და გამანაწილებელი ქსელები. Ტაძრისა და მონასტრის ქუჩებზე სარეაბილიტაციო სამუშაოები იანვრის ბოლოს დასრულდება. Proiectul გათვალისწინებული გვაქვს წყალმომარაგების სისტემების განვითარებას. Უშუალოდ სამშენებლო სამუშაოები მიმდინარე წლის სექტემბერში დაიწყეთ და მათი დასრულება 2025 წლის იანვრის ბოლომდეა დაგეგმილი. Პროექტის ფარგლებში ჯამურად მოეწყობა 6.5 კილომეტრის სიგრძის მილსადენები, რაც მოგვცემს შესაძლებლობას, რომ ერთის მხრივ არსებულ მომხმარებელთან მიმართებაში გავაუმჯობესოთ სასმენის წყლის მიწოდება და ამავდროულად პოტენციურ მომხმარებლებს მივცემთ შესაძლებლობა, რომ მათ ჰქონდეთ სასმენის წყლის წყალმომარაგების ცენტრალიზებულ სისტემაზე წვდომა. Და კვლავ საქართველო ამ წუთებში აჭარის მთავრობის ხდომა იმართება, რომელსაც ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. Მოგესალმებით, სურს გაგაცნოთ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის 2025 წლის ბიუჯეტით დაგეგმილი სოციალური და ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც მორგებულია, გათვლილია აჭარის თითოეული მაცხოვრებლების საჭიროებებზე, მათ კეთილდღეობაზე და თამამჩემეძლია თქვა, რომ ზუსტად ამ მიზნით და ამ სულისკვეთებით ხელმძღვანელობდით აქამდე და დარწმუნებული ვარ 26 ოქტომბრის გამარჯვების შემდეგ ახალი შემართებით კიდევ უფრო მეტი ენერგიით გავაგრძელებთ ამ მნიშვნელოვანი საქმეების კეთებას. მანამდე მე მსურს შევაფასო წინასაარჩევნო გარემო რეგიონში. მოგეხსენებათ, რომ უკვე გამოქვეყნდა ეუთო ოდირის შუალედური დასკვნა, რომლის მიხედვითაც დადებითად არის შეფასებული წინასაარჩევნო გარემო მთლიანად ქვეყანაში და ასევე რეგიონში და პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეები ამორჩეველი ხედავს რამდენად სამართლიანი და გამჭვირვალეა წინასაარჩევნო გარემო და ასევე მისასალმებელია რომ სადამკვირვებლო მისიები იზიარებენ ამ შეფასებას. ასევე რა თქმა უნდა სურს შეფასება გავაკეთო მათ შორის იმ მცდელობებზე, იმ ექსცესებზე, რომელიც რეგიონში არის გარკვეული ოპოზიციური რადიკალური ძალების მხრიდან. Პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობა, რომელიც იმენად გამარგინალებულია, რომ პრაქტიკულად თავს ურტყამენ ბანერებს, რომელიც ხის შემთხვევაში შეიცავს კრიმინალის ნიშნებს და რა თქმა უნდა ამას შესაბამისი კვალიფიკაცია უნდა მიეცეს. Და ასევე მინდა კომენტარი გავაკეთო მათ შორის კოლექტიური ნაცმოძრაობის სატელიტ პარტიებზე. ჩვენმა მოსახლეობამ აჭარაში, მაღალმთიან აჭარაზე არ მაქვს საუბარი, ვინაიდან ჩვენ სტავრობამდე პრაქტიკულად არავის არ ახსოვდა მაღალმთიანი აჭარა, სწორედ იმიტომ ყავდათ ხალხი დატოვებული როგორც გზის, შუქის, გაზის ყველაფრის გარეშე, რომ სიღატაკეში ეცხოვრათ მას. რაც შეეხება ბათუმს და ქობულებს, ჩვენმა ძვირფასმა ხალხმა ძალიან კარგად იცის, რომ სააკაშვილის ნაცმოძრაობის რეჟიმის მთავარი რეკეტიორი გახდათ ნიჭიერი ხაზარაძე, რომელსაც უკავშირდება არაერთი ოჯახის გაუბედურება აჭარაში. არათუ ცალკეული ოჯახების, პრაქტიკულად მთლიანი გვარების გაუბედურება, მათი გაკულაკება და წარმოუდგენელია, რომ ქობულეთში, ბათუმში ამ პარტიამ, რომელიც შეხმატკილებულია ნაცმოძრაობასთან, მიაღწიოს საარჩევნო ბარიერს. აღარაფერს ვამბობ მათ შორის ღალატის ანატომიაზე, იმ პარტიაზე, რომელზეც ის ყველა გამოწვევა, მათ შორის რომელიც ბათუმის შემოერთებულ ტერიტორიებს უკავშირდება, ის დაფინანსება, რომელიც გაიფლანგა მათ შორის კოვიდის პერიოდში გახარიას პრემიერ-მინისტრობის დროს, რა თქმა უნდა ის გამოწვევები დღესაც ამ ხალხის კისერზეა და ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ამ წინასაარჩევნო გარემოში გავაგრძელებთ ჩვენს მოქალაქეებთან, ამორჩეველთან აქტიურ კომუნიკაციას, როგორც მთლიანად გუნდი, ასევე რა თქმა უნდა ჩვენი ძალიან ღირსეული დელეგატები და დარწმუნებული ვარ, რომ 26 ოქტომბერს კიდევ ერთხელ სწორედ იმ მშვიდობის, სწორედ იმ ღირსების და რა თქმა უნდა ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობის გათვალისწინებით შევძლებთ, რომ წინ ვიაროთ ევროპული სახელმწიფოსკენ. ეხლა მე მსურს, რა თქმა უნდა, წარმოგიდგინოთ ის მნიშვნელოვანი პროექტები. პირველ რიგში აღნიშნავ, რომ ბიზნესის თავისუფლების, მშვიდობის პირობებში შესაძლებელია ორნიშნა ეკონომიკური ზრდის მიღწევა და მესამე წელი აჭარის
regionში და მთლიანად ქვეყანაში ზდა არის შთამბეჭდავი, ერთ-ერთი მოწინავე, როგორც ევროპაში, ასევე შეიძლება ითქვას მთელ მსოფლიოში და სწორედ ამ ორნიშნა ზრდის დამსახურებით ჩვენ მომავალი წლის ბიუჯეტს გვეგმავთ 11%-იანი ზრდით, 850 მილიონი ლარი იქნება გათვალისწინებული პირველად ვერსიაში და ამ პროექტით ბიუჯეტის პროექტით, რომელიც გაეგზავნება აჭარის უმაღლეს საბჭოს, გათვალისწინებული არაერთი მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ნაწილი პროექტების უკვე გამოცხადებულია, შესაბამისი შესყიდვები უახლოეს პერიოდში გამოცხადება ოცნების ქალაქის მეორე ეტაპი და ამ მიმართულებით გათვალისწინებულია 30 მილიონი ლარი 2025 წლის ფინანსურ წელს. აღნიშნული პროექტის ფარგლებში აშენდება 1100 ახალი ბინა და როგორც აქამდე იყო დაპირება მიცემული ამ დასახლების თითოეული მაცხოვრებლისთვის, ყველა იქ მაცხოვრებელი ოჯახი იქნება თანამედროვე უსაფრთხო საცხოვრისით დაკმაყოფილებული. ასევე გაგრძელდება მაღალმთიანი აჭარის გაზიფიცირება. ასევე განსაკუთრებული მნიშვნელობა მიექცევა და შესაბამისი ფინანსური რესურსი მიემართება ახალი წყალმომარაგების სისტემის მშენებლობას მთელი აჭარის მასშტაბით ყველა მუნიციპალიტეტში, ყველა დასახლებულ პუნქტში. ასევე მინდა მოგახსენოთ, რომ თერიგ მუნიციპალიტეტებში უკვე გამოცხადდა შესაბამისი სატენდერო პროცედურები. ქობულეთში ზღვისპირა პარკის გაგრძელება იგეგმება, ახალი ბულვარის გაგრძელება მოხდება, ამ მიმართულებით უკვე გამოცხადდა შესაბამისი შესყიდვა. ასევე ახალი სოციალური სახლი აშენდება 150 ოჯახზე გათვლილი ქობულეთში და ასევე ძალიან მალე უახლოეს დღეებში გამოვაცხადებთ ქობულეთის სპორტკომპლექსის შესყიდვის პროექტს, რომელიც სპორტსმენებისთვის, ასევე ქობულეთლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია. ასევე შესაბამისი საფეხბურთო მოედნების, FIFA სტანდარტების მოედნების რეაბილიტაცია მოწყობა დაგეგმილია ხულოში, სპორტსკოლასთან ერთად, ასევე ქედაში, ბეთლემის საფეხბურთო კლუბის შესაბამისი მოედნის რეაბილიტაცია განხორციელდება და ასევე განხორციელდება ხელვაჩაურში მაჭახელას მოედნის რეაბილიტაცია და შემდგომში უკვე სპორტსკოლის შენებლობა. ასევე მინდა აღნიშნო, რომ იზრდება როგორც კაპიტალური, ასევე სპეციალური ტრანსფერები ყველა მუნიციპალიტეტთან მიმართებაში. მე პირველ რიგში მსურს მადლობა გადაუხადო საქართველოს მთავრობას, ბატონ პრემიერმისს და განსაკუთრებით ფინანსთა სამინისტროს, ვინაიდან მათ გაითვალისწინეს ჩვენი თხოვნა და მაღალმთიანი აჭარის რიგ მუნიციპალიტეტებს გაეზრდება დღეგ შესაბამისი განაკვეთი, რაც მისცემს მათ საშუალებას მთელი რიგი საბიუჯეტო ღონისძიებები კიდევ უფრო ეფექტურად, კიდევ უფრო მასშტაბურად დაგეგმონ, როგორც ხულოს, ასევე შვახევის მუნიციპალიტეტებს გაეზრდებათ შესაბამისი შემოსავლები და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ბიუჯეტის ზრდის ფარგლებში ყველას პრაქტიკულად, როგორც საშტატო განრიგის, ასევე შტატგარეშე მოსამსახურებს აჭარაში, როგორც ცენტრალურ აპარატში, ასევე განსაკუთრებით შესაბამის საქვეუწყებო დაწესებულებებში გაეზრდებათ ხელფასი ყველა საჯარო მოხელეს და დარწმუნებული ვარ, ეს იქნება სტიმული კიდევ უფრო მეტად ეფექტიანად და კეთილსინდისიერად საქმის კეთების. ასევე დაგეგმილია ბიუჯეტის ზრდა, როგორც ჯანდაცვის, ასევე სოციალური. ბუსმენდის თორნიკე რიჟვაძეს ქრონიკა დასრულებულია, ერთმანეთს შეხვდებით 14 საათზე. დროებით გემშვიდობებით.